კომენდანტ ეს საათი უბრალოდ გვექნება ხვალიდან საღამოს, ხოლო დილის 8 საათიდან გვექნება უკვე საყოველთაო каранტინი, რაც გულისხმობს კიდევ ერთხელ მეორებ იმას, რომ სამი ადამიანი შეკრება, იკრძალება ყველანაირი ტრანსპორტით გადაადგილება, ტაქსისა და მსუბუქი მანქანის გარდა და მსუბუქ მანქანასთან დაკავშირებითაც მოქმედებს შეზღუდვები, რაც გულისხმობს იმას, რომ სამ ადამიანზე მეტი არ შეიძლება, ანუ ერთი მძღოლი, ორი მგზავრი და ის ორი მგზავრიც უკანა სავარძელზე უნდა იჯდეს. მოკლედ, ეხლა ამ ნაწილ ში მოგასმენთ პოლიტიკურ შეფასებებს ხატია დეკანოიძე ჩაგვერთვება ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან და შემდეგ ლევან თახნიშვილი ევროპული საქართველოსგან. ქალბატონ ხატია, გამარჯობა. გამარჯობა, მერაბ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში თქვენი შეფასება დღევანდელი გადაწყვეტილების როგორია? რამდენად ეთანხმება ოპოზიცია ამ გადაწყვეტილებას? საღამშვიდობის კიდევ ერთხელ, ნამდვილად რთული სიტუაცია, რთული სიტუაცია არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ ყველგან, იმიტომ რომ ახლა საქმე ეხება ჯანმრთელობას, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებას, ჯანმრთელობის უსაფრთხოებას და ეს არის პირველ რიგში გასათვალისწინებელი. და სიმართლე გითხრათ, იცით, მთელი ამ ხნის მანძილზე და ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი პოლიტიკური გუნდი, თითოეული ჩვენი ლიდერი, ჩვენი პარტიის ყოველთვის ვამბობდით და განსაკუთრებული ხელისგებლობით ვეკიდებოდით ყველა განცხადებას, რომელსაც ვაკეთებდით და ვაკეთებდით მხოლოდ და მხოლოდ იმ შეთავაზებებს, მერაბ, რომელიც წაადგებოდა და წაადგება ჩვენს მოქალაქეებს. მე გულწრფელად გეტყვით, რომ თითოეულ ადამიანს, ახლა მე ესე მჯერა, ესე წამს, ნამდვილად თითოეულ ადამიანს ამ სიტუაციაში და პოლიტიკოსებს განსაკუთრებით, ალბათ რაღაც პასუხისგებლობა უკვე, პასუხისგებლობა გვაქვს იმაზე, რომ ჩვენს ადამიანებს ვესაუბროთ, იმაზე, რომ სახლში დარჩენა რამდენად მნიშვნელოვანია, იმაზე, რომ აუხსნათ თითოეულ ადამიანს როგორია ზოგადად და როგორი იქნება მომავალი, მაგრამ ეს პასუხისგებლობა პირველ რიგში აკისრია ხელისუფლებას. ეხლა მე არ მინდა რაღაც ბევრი ესე ვთქვათ რევერანსები, პირდაპირ გადავიდეთ იმ თემების განხილვაზე, რომელიც დღეს პრემიერ-მინისტრმა თქვა პირველი. სიმართლე გითხრათ, იცით, ჯანმრთელობის მდგომარეობას, როდესაც ეხება საქმე, აქ გასათვალისწინებელია ყველა ფაქტორი, ყველა მიმართულებით. მე არ ვიცი ხა ეს შეზღუდვა, რომელიც მხოლოდ საღამოს და ღამის საათებში გულისხმობს, იქნება თუ არა გავრცელებული ზოგადად უსაფრთხოების თვალსაზრისით ყველა მიმართულებით და ამასთან დაკავშირებით მე ვისურვები, რომ ხელისუფლება უფრო რაღაცა გამბედავად ამბობდეს და აკეთებდეს ნაბიჯებს. თქვენ გულისხმობთ ეკლესიაზე თუ გავრცელდება, ამას გულისხმობთ? ყველაფერს გულისხმობ, მაგრამ იმიტომ რომ საქმე როდესაც ჯანმრთელობას ეხება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჯანმრთელობა და უსაფრთხოება აქ ხო სახუმაროდ არ არის საქმე. აქ საქმე გვაქვს იმასთან, რომ ადამიანები უკვე დაინფიცირდნენ, ამ ინფიცირების ანუ კვალის მიგნება, ტრეისინგი ვერ მოხდა და განსაკუთრებით რაც საშიში, ეს არის რომ მედიცინის ანუ სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი დაინფიცირდა, ეს ერთი. მეორე, მე მთელი ამ ხნის ეხა ბოლოს საღამოს როდესაც სოციალურ ქსელში აკვირდები განწყობებს და ძირითადად ეხა ეს განწყობები ჩვენ სოციალური დისტანცია გვაქვს და ადამიანებთან ურთიერთობა ყველა შეზღუდული გვაქვს და ეს სოციალური ქსელი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადამიანებს აქვთ ხვალინდელი დღის შიში და მათ შორის მერაბ იმის შიში, თუ როგორ იქნებიან მაგალითად ამ იზოლაციაში, რა უნდა ეკონომიკური პრობლემების შიში ამაზე საუბრობთ, ხო? ხო, მე ცოტათულაც მესმის თქვენი, მაგრამ მე მგონი ერთად ერთი და იგივე მიმართულებით მივდივართ. ანუ დიახ, ჩვენ სამშობლოში და მე დავწერე კიდევაც დღეს ამ ამასთან დაკავშირებით, ჩვენ სამშობლოში სამწუხაროდ აი ამ შიშს, რომელიც უკავშირდება ჯანმრთელობას, აქვს კიდე მეორე სახე და ეს არის გაჭირვების შიში, შიმშილის შიში და სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, უამრავი ადამიანს აქვს ახლა კონტაქტი თქვენთანაც, ალბათ დარწმუნებული ვარ ჩვენთანაც, რა ვიცი, ადამიანებთან ზოგადად და ეს ადამიანები, ამ ადამიანებმა, რომელიც დღიურ სარჩოზე იყვნენ მაგალითად, არიციან ხვალ რა მიიტანონ ოჯახში, როგორ უნდა მიიტანონ. აი მე მაგალითად ვისურვებდი, რომ ხელისუფლება, რომელსაც კონსტიტუციურად აკისრია მოვალეობა საქართველოს თითოეულ მოქალაქეს მიხედოს, ამ ხნის მანძილზე წარმოედგინა კონკრეტული ეკონომიკური ან უფრო გამოსავალი, რას პირდება ამ ადამიანებს, მაგალითად სოციალურ დაუცველებს. მე მაქვს კონკრეტული კითხვა და ამ კითხვა და ამ ინიციატივებს ახლა მართლა არ მინდა რომ ისე გამომდეს თქოს რაღაც ჩვენ ინიციატივებზე საუბრობ, მაგრამ ამ ინიციატივებზე ჩვენ ვისაუბრებთ? მაგალითად დაინსტაგას რო გადაუქმდებლობის გამო ადამიანებს,
თუმცა დღეს პრემიერ-მინისტრმა მაინც ახსენა ოპოზიცია და თქვა, რომ პოპულიზმს მისდევენ და სახიფათოა ეს სიტუაცია. არა, მე ხო თქვენს ხო ძალიან კარგად იცით, რა არის სახიფათო. ხა უამრავ მე შემიძლია ერთად მე და თქვენ დავხდეთ, გავხსნათ, შემოგცემთ ჩემი Facebook-ის ან თუ გნებავთ, ხა არაფერი დასამალი არ არის იმას რა ვიცი, ყველანაირ კოდს რაც არის და შეგიძლიათ ნახოთ ათასობით მოწერილი ადამიანის გაჭირვება და ისტორიები. აი მართლა ნებისმიერ დროს, ახ უბრალოდ ჩვენ ვერ მოვდივარ სტუდიაში და თუ როდეს მე მოვხვდები, აუცილებლად გაჩვენებთ ეს ერთი. მაგალითად, აი რამდენი იმედია მოვხვდებით და სულ ასეთ რეჟიმში არ ვიქნებით. აუცილებლად მოვხვდებით. რამდენი ადამიანი წეს, რომ მართლაც არ აქვს საშუალება იმისი, რომ თავისმა ბავშვებმა ონლაინ ისწავლონ და კომპიუტერები ხა რაღაც კამპანია იყო და დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც გაიმეტა საკუთარი კომპიუტერი ამ ბავშვებისთვის, მაგრამ ეს ხომ არის ზღვაში წვეთი. ადამიანებმა არ იციან როგორ დაბრუნდნენ საქართველოში. მე რა ვთქვა, ჩვენ როდესაც ვსაუბრობ მე მაგალითად პირადად გამბედაობაზე და იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლებას განსაკუთრებული ვალდებულებები ეკისრება და ყველა ხელისუფლებას ამ შემთხვევაში ხა, მე არ შემიძლია არ ვთქვა ჩვენ ინიციატივა, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა პირდაპირ შესთავაზა. აი ხა, არ აქვს მნიშვნელობა როგორი დამოკიდებულება გაქვს რომელიმე პოლიტიკას. როგორ ჩანს ეს იგულისხმება მან პოპულიზმი როცა ახსენას, ავარაუდო. რა არის ხო, დაი ნახეთ მან ზუსტად მე მის და ამიტომ მივედი ახლა მაგიმამდე. რა არ აქვს მნიშვნელობა, აქ ხო ყველა ერთიანი უნდა იყოს ამ ფრონტზე. ჩვენ ხო ვებრძვით, უხილავდა ძალიან ვერაგ მტერს და ეს ვერაგი მტერი და ისე ვართ ყველა ჯარისკაცი ვართ ამ სიტუაციაში. ამიტომ ჩვენ ქონდა კონკრეტული გეგმა 10000 ადამიანის დაბრუნების, გავაკეთეთ ბაზა, დარეგისტრირდა ამ ბაზაში 4000 ადამიანზე მეტი, უამრავ ადამიანმა მოგწერა სოციალურ ქსელში და არ ვიცი, მაგრამ ახლა კიდე გიმოვარდა ნებისმიერ დროს, როდესაც გვექნება შესაძლებლობა. აი გაჩვენებთ ამ ადამიანების არ ვიცი როგორი ისტორია, აი მართლა გულგასასყდომი ისტორია ამ ადამიანების. აი მე მთელი ვისანაც შემიძლია და რაც ხა ყველასთან ხო არ შეგიძლია ადამიანები. ანუ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ტურისტებად წავიდნენ და იქ დარჩნენ, თუ რომლებიც იქ მუშაობდნენ. ზოგი ესეთია, ზოგი ისეთია, ზოგს მაგალითად სტუდენტები არიან, რამდენიმე სტუდენტი იყო იგივე გერმანიაში, რომლებიც საერთო საცხოვრებლები ხო დაიხურა, ან ზოგადად ეს დორმიტორები, რასაც ქვია და ამ ვერ მიდიან ვერსად. ძირითადად იტალიიდან არის ძალიან ბევრი, ზოგს სამსახური აღარ აქვს, ზოგის ტურისტად იყო ჩარჩა, ან ზოგი სტუმრად იყო, ან დედასთან, ან ოჯახის წევრთან. უამრავი ესეთი ისტორია არის. აი არ ვიცი, წარმოუდგენელ ადამიანებს ისტორია ყობიან ეს ადამიანები. ჩვენ თავაზობდით. ეხა გამოვიდა მესამე პრეზიდენტი და უთხარ, რომ არაფერი ერთი კაპიკი არ გექნება თამაში გადასახდელი. თან ეხა მე მინდა გითხრათ, რომ მე ამ ადამიანებს ხა ჩვენ უამრავ ადამიანს პარტიაში უკავშირდებიან, არა მარტო მე. და პირდაპირ ესეთი სკრინშოტებია, როდესაც წერენ საკონსულოებს და საკონსულოები ეუბნებიან, რომ აი 200 ევრო გადაიხადეთ. მე ამ ბილეთსაც უკან აღარ, ძალიან ბევრი ჩარჩა მაგალითად, რომ ბილეთი აიღო და უკან ვეღარ წამოვიდა და უფასოდ Skype-ი, რომელიც არის ჩაურობილი, ძალიან ნორმალური ხა, მე კევში ხშირად რომ მიწევს ხოლმე, ძალიან ხშირად დაფრინავს საქართველოში Skype-ის ჩაულებრივად რეისები და ჩარტერები ჩაულებრივად მზად იყო 30 მარტიდან. სამწუხაროა რომ ესეთი გამბედაობაც კი არ აქვს ხელისუფლებას. ამიტომ ეხა რა პოპულიზმი, სად არის აქ პოპულიზმი? ჩვენ მთელი ამ პერიოდში ეს იგულისხმა, მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, დარწმუნებული ვარ პირველ რიგში თქვენ გულისხმობდა და ნაციონალურ მოძრაობას, როცა ამაზე საუბრობდა დღეს პრემიერ-მინისტრი, ხო ის ამბობდა, რომ სახიფათოა შეიძლება იყოს ასეთ სიტუაციაში. როგორ არის სახიფათო რა ჩვენი მოქალაქეების დაბრუნება საქართველოს და საქართველოს საზღვარგარეთის პასპორტი საქართველოს მოქალაქე როა წერია, ან კონსტიტუციაში რო წერია, რომ ეკისრება მოვალეობა ხელისუფლების, რომ იზრუნოს ყველა საქართველოს მოქალაქეზე. აქ ხო კიდე ვიმეორებ, ეს ხო კონკრეტული შეთავაზება იყო. კონკრეტული შეთავაზება იყო აი მაგალითად, კარგი, კარგით, არ ვისაუბროთ რაღაც პოლიტიკურ იმაზე. დენის გაზის გადასახადი, სოციალურად დაუცველებისთვისაც ვაუჩერი. მე მაქვს კონკრეტული კითხვა ამ მაგალითად ინტერნეტის ვაუჩერებზე. ასევე რა უნდა ქნან ადამიანებმა, რომელსაც აი მაგალითად ჯერ კიდევ 10 დღის წინ მე რა მომიწია, როდესაც არისო ეს გამკაცრებული ესეთი ზომები, მომიწია ტაქსით მგზავრობამ და ეს ძღოლი მეუბნება, რომ დილი საღამო იყო 6 საათი თუ ორწდები და დილის 11 საათიდან და მეორე მგზავრი ხართო მარტო და აი მართლა გადარეული რა უკნა, ესეთი ადამიანი ძალიან ბევრი. ამიტომ მე რაც მინდოდა მომესმინა ხა როგორც საქართველოს მოქალაქეს, ეს იყო ეს გეგმა.
ჩვენ აუცილებლად უნდა დავრჩეთ სახლში და ამაზე საერთოდ საუბარიც არ არის, მაგრამ გეგმა რას დრასე კომენდანტის საათს რამდენად ეკახლებს? მეორე, ნახე კიდე აუცილებლად მინდა ამას ხაზე გაუსვა. ესე იგი, მთელი ამ ხნის მანძილზე, ეხლა მე არ ვარ არც ექიმი, არც ეპიდემიოლოგი, ნამდვილად არ მაქვს ამაზე პრეტენზია, რომ შემიძლია კვალიფიციური განცხადებების გაკეთება, მაგრამ მე უამრავ რაღაცას ინფორმაციას ვიღებ და ვისრუტავთ, იმიტომ რომ საქმე ეხება ჩვენს ოჯახებს და ჩვენს უსაფრთხოებას და ჯანმრთელობას. ტესტებზე, არ ვიცი, სწრაფი ჩვეულებრივი ტესტები, რომელზეც არ აქვს დღემდე საქართველოს ხელისუფლებას პასუხი. მე სხვა, იცით, ნახეთ აღარ რა არის პოპულიზმი, რომ ჯანდაცვის მინისტრი ერთს ამბობს, მე ჩვენი პატივცემული ექიმები სხვას ამბობენ, მე ჯანდაცვის მინისტრი სხვა რამეს ამბობს, მე თურმე ხელშეკრულება გაუქმდა ჩინურ კომპანიასთან და კორეული არ ყოფილა, ეხლა პრემიერ მინისტრი ამბობს, რომ იცით რა, ესე არ არის და ჩვენ ტესტები გქონია ან არ გქონია და არ არის პანაცეა. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ჟურნალისტს რო ეჩხუბება უმაღლესი, როგორც ჩანს, ეს ტესტები ძალიან მომაბეზრებელი ველი თემა გახდა ხელისუფლებისთვის და ყველა ღიზიანდება ამ თემაზე საბოლოოდ. არ შეიძლება ჯანმრთელობას, როდესაც ეხება და თავისუფალი საზოგადოება თუ გვინდა თუ ჩამოვყალიბდეთ, მე რა, ხა თქვენ ჟურნალისტი ბრძანდებით და გადასარევად იცით, რომ თავისუფალ საზოგადოებაში ყველანაირი კითხვა ისმევა, ხა კითხვა რო არ დაისვას, ეს არის და ჩვენ ჟურნალისტებს და საზოგადოების წევრებს და თუნდაც ოპოზიციას რომ მოვთხოვოთ, რომ ხმა რა მოიღოს და ან ადამიანება რას ნიშნავს, ეს ეხება ჩვენი ყოველდღიურობას, ხო? მუდმივი დებატი და პოლიტიკური დებატი, ხო არა, ჩვენ ხო ვცდილობთ და მაქსიმალურად ფრთხილად ვართ, რომ ერთიანი ფრონტი იყოს, მაგრამ ეხლა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ამდენი ხნის მანძილზე რომ ჩვენ ვერ მოვისმინეთ და მე ჟურნალისტებს ანუ რაღაც კინკლაობაში გადადის, ცოტა გამაღიზიანებელია. და ყველაზე რა შეიძლება კომენდანტის საათს, მე თვითონ ჩემი გულწრფელად ჩემი აზრია, ბევრმა არ გაიზიაროს, მაგრამ ჩემი აზრია ესეთია. ამ მთელი ფაქტორების გათვალისწინებით, ეხლა ჯერ ცოტა გაუგებარია საღამოს კომენდანტის საათები, ეხლა მაშინ როდესაც ეხლა მე იცით, რომ ეს თავარი კითხვა და გაჩნდა, რომ ღამე ისე და ცოტა ხალხი დადის. სამართალდამცავი სტრუქტურის წარმომადგენელი ვარ და იცით, რომ ეს ძირითადად ესეთი შეზღუდვები, კაცრი შეზღუდვები წესდება ხოლმე, როდესაც ძალიან მომატებულია, ასე ვთქვათ, კრიმინოგენული ვითარება არის გაუარესებული, ხო, ეს ერთი. ღამე მართლა ცოტა ხალხი იყო, დღისით როგორ იქნება და რა გავრცელდება თუ არა, ეს ყველაზე და ყველაფერზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მათ შორის იმაზე, რაც არის თავშეთ რისკის, ასე ვთქვათ, რა თქმის რისკის ფონს. მაგალითად იქნება თუ არა, აი საზოგადოებრივი ტრანსპორტი აიგრძალა, მაგრამ ადამიანები, აი ექიმები როგორ მივლენ, თუნდაც უსაფრთხოების ყველანაირი ზომა, მე რაღაცა პოლიციელები, ხო შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რომ თელ სოფლიოში, ევროპაში განსაკუთრებით და ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან მაღალი მაჩვენებელია ექიმების და პოლიციელების დაინფიცირების, იმიტომ რომ პირველადი რისკის და პირველადი, ასე ვთქვათ, ჩვენთანაც დადასტურდა შემთხვევა, ხო, ექიმის და ექიმის დაინფიცირება თემაა. დიახ, ძალიან საფრთხილო თემაა და მაგალითად ბევრი პატივცემული ექიმი საუბრობს ამასთან დაკავშირებით და რაიონული, ასე ვთქვათ, ჰოსპიტალიზაციის და პერიფერიული რაღაც ჰოსპიტალების თუ ასე ვთქვათ რეგიონალური საავადმყოფოების თემა და გადამზადების თემა, რომ დღემდე არის თუ არა ეს საბოლოოდ, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული, არ ვიცით, პოლიციელებს რომ არ აქვთ ესეთი აღჭურვილობა, რომელიც აუცილებელია და ამას კადრებში ხედავთ, ეხა პოპულიზმი როგორ არის მარნეულში, როგორ დგანან ეს პოლიციელი, ხო, ვერ იცავს დისტანცია სოციალურს, ანუ არ შეუძლია, მას აქვს ყოველწუთიანი, ისინი არიან რისკ ჯგუფები, ბატონო, ამაზე საუბარი, გასაკვირველი. აი მაგალითად ეხლა ბატონო ხატია, ერთ-ერთმა ჩვენმა მაყურებელმა მოგწერა ფეისბუქზე, დავით გიორგაძე, რომ ტესტებზე გარკვევით თქვა გამყრელიძემ, ცერცვაძემ, იმნაძემ, გახარი ამას და რატომ და დაუჯერო მე ვაშაძეს და მიშასო და არა მათ რა, არა მათო, ესეთი პოზიცია აქვს ამ მაყურებელს. არა, ყველანაირი პოზიცია, რასაკვირველია, ამ ადამიანის პოზიცია პატივ, ყველას პოზიცია პატივსაცემია და ყველას, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ტესტების დაჯერებაზე არ არის, ჩვენ ამ ხნის მანძილზე ვერ მივიღეთ პასუხი. კიდევ ვიმეორებ, მე არ მინდა ეხლა ნამდვილად რაღაც ვთქვათ სამედიცინო სფეროში შეჭრა, მაგრამ ტესტები, რომელიც ჩამოდიოდა თურმე კორეიდან, ჯერ იყო კორეა, მერე თურმე ჩინეთიდან, მერე თურმე ეს გაუქმდა, მერე დაუშვა ტესტები
არ არის, ანუ მე რისი თქვა მინდა, იცით რომ აი გარკვევით რომ გამხალთ ყველაფერი ყველა დია ყველა კითხვაზე რომელიც აქვს საზოგადოების წარმომადგენელს, ყველა კითხვაზე უნდა გაიცეს და უნდა იყოს ძალიან ნორმალური პასუხი. ამიტომ ხა ჩემთვის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა თითოეული ჩვენი თანამოქალაქის მდგომარეობა და ის მდგომარეობა რომ პირველ რიგში ჯანმრთელად უნდა ვიყოთ რომ ერთმანეთს დავეხმაროთ და ყველაზე მნიშვნელოვანია ეს ადამიანები დავიხმართ. ბოლო კითხვა მექნება, თქვენი აზრით, აი ეკონომიკა რამდენი ხანი გაუძლებს ასეთ სიტუაციას და ის გეგმა, რაზეც თქვა საუბრობს ოპოზიცია და ნაციონალური მოძრაობა, რამდენად შესაძლებელია ამას გააწოდოს ჩვენი ბიუჯეტი, იმიტომ რომ დღეს კახარიამ მარტივად თქვა, რომ დიდხანს ქართული ეკონომიკა ამას ვერ გაუძლებს და შესაბამისად ან ბევრ სუბსიდიას ჩვენი ეკონომიკა ვერ გაუძლებს რამდენიმე თვეანს. მაშინ რა შეაქვს გამოსავალი? ნახეთ, აი ისედაც კიდევ გადავედით იმ შეთავაზებებზე და ინიციატივებზე, რომელიც ჰქონდა და მათ შორის ერთ-ერთი იყო მაგალითად იგივე ინტერნეტ ვაუჩერი და კომუნალური გადასახადები, კომუნალური ვაუჩერი. აი კონკრეტულად გეტყვით, ხო, პირველ რიგში მთელი ამ იზოლაციის და სოციალური დისტანციის ფონზე გაუქმდა ყველა მივლინება, მე რა ხო ისე არავინ არ შეტაღარდადის და ყველა სახლშია, ყველა ვისაც გაუმართლა, ყველა სამშობლოში, ყველა სამშობლოშია, ბევრს არ გაუმართლა, იმიტომ რომ აი გითხარით რომ ბევრი ადამიანი არის. დაახლოებით 100 მილიონზე მეტი არის ესეთი თანხა ბიუჯეტში. რატომ არ შეგვეძლო რომ ეს თანხა მიზნობრივად მაგალითად გადაგვენაწილებინა იგივე აი მქოთ სამ პუნქტზე, რომელსაც ჩვენ საუბრობთ. გარდა ამისა, ხა კიდევ მე არ მინდა ხა მე კიდევ თქოს სხვა ექსპერტულ სფეროებში გაჭრაში, მაგრამ რაღაც გადასახადების შეცირება, მაგალითად როგორიც არის სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციების გათვალისწინება. გარდა ამისა, ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ მთელი ამ ხნის მანძილზე ეკონომიკა უძლებს მაშინ ძლავრ დარტყმებს და ცუნამს, ანუ ტალღების მერე რომელიც მოდის, ძლავრი და დიდი ტალღა, მაშინ როდესაც არის ძლიერი, მაშინ როდესაც პირდაპირ უცხოვრინ ინვესტიციები არის ძალიან, ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი და მრავალას წარმოდგენა, მაშინ როდესაც ლარი არის მყარი. მთელი ახლის მანძილზე მერე თელიან ხო სამწუხაროდ. ამიტომ ეხა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ, ანუ ხელისუფლებას აკისრია ეს პასუხისგებლობა და ეს ჩვენ ყველანაირად ცდილობდით მთელი ამ პერიოდის მანძილზე და ცდილობთ და რასაკურველია გათვალისწინებული არა შინაგანად გათვისნობიერებული გვაქვს რამდენიც სასოციო მნიშვნელოვანია რომ არ კრიტიკაზე არ საუბრობ, ძალიან ფრთხილად მოვკიდებოდით ყველა ამ საკითხს. ამიტომ ეხა ძალიან მნიშვნელოვანია იყოს მათი მხრიდან ანტიკრიზისული გეგმა, მიზნობრივ ჯგუფებზე, ანუ ესე ვთქვათ, ჩარევა, როგორ შეიძლება ისე მოხდეს, რომ ამ ადამიანებმა ნაკლები, ასე ვთქვათ, რღვევა მიიღონ მათი ყოველდღიური ცხოვრების სტანდარტის. ამიტომ ყველაფერი და ყველა კითხვაზე პასუხი. ეს არის ჩვეულ, ნახეთ, ამერიკის შეერთებულ შტატებში, აი ტესტებზე რომ საუბრობთ ხო, ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში ხო, სადაც პრობლემა და ყველა ადამიანს აწუხებს და ნიუ-იორკში ვიცით რომ ძალიან მაღალია მაჩვენებელი განსაკუთრებით აღმოსავლეთ სანაპიროზე. ხა ყველა მათ შორის პრეზიდენტ ტრამპს, მათ შორის ანტონი ფაუჩის, ყველას უწევს იმ კითხვებზე პასუხის გაცემა, რომელიც აწუხებს საზოგადოების წარმომადგენლებს. არავის არასდროს არ უთქვავს, რომ რაღაცას გაღიზიანებულოთ, რაღაცა უბრალოდ არ ყოფილა მიდგომა არცერთი საკითხის მიმართ. ამიტომ ნახეთ, თავისუფალი საზოგადოება რასაკვირველია ითხოვს კითხვებს, პასუხებს და ყველაზე მთავარი რაც მინდა. ხო, ნუ ერთადერთი რასაც აკეთებდა ხელისუფლება აქამდე იყო ის, რომ არა, ბევრ რამეს აკეთებდა და პლუს იმას, რომ ინფორმაცია არ აკლდა მოსახლეობას, თუმცა დღეს გაირკვა, რომ გამყრელზე და იმნაზე აღარ გააკეთებენ კომენტარებს, ეს რამდენად კარგად იმოქმედებს, არ ვიცი საერთო. ხო, იცით. დიდი მადლობა, სამწუხაროდ ბევრი დრო არა გვაქვს, მეტი დრო. ერთი, ხო, ერთი წუთ, ერთი სიტყვაც მინდა თქვა. ჩვენი პატივისცემა, ყველა ამ ადამიანს, ვინც წინა ხაზია, ექიმებს რასაკვირველია პირველ რიგში და აუცილებლად უნდა გვესმოდეს მე რა, რომ დარჩენა სახლში ეხლა არის ძალიან მნიშვნელოვანი. დარჩენა სახლში არის უსაფრთხოების ტოლფასი. დიდი მადლობა, ხატია დეკანოიძე იყო ხაზზე. დაგველოდეთ რამდენიმე წუთში ჩვენ ჩავრთავთ ლევან თახნიშვილს, უკვე მეორე ოპოზიციური პარტიის ევროპული საქართველოს მოსაზრებებს მოგასმენებ. შემდეგ უკვე ჯანდაცვის საკითხების ექსპერტი სერგო ჩიხვაძე ჩაგვერთვება.